გამარჯობა. დუეტი ხარ? არა, შენთან ერთად დავკრავს. თქვენ გამოდიხართ სცენაზე? კი. არა, მეგობარი? რო გითხარ, ვისაა? მისკა კახესული. მე ახელდაბა. მარი შარმანი. წარმატებას გისურვებთ, მარი. გამარჯობა. აბა წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. მარი შარმანი, თბილისიდან 20 წლის. მიშკა კახაშვილი, ჩემი მეგობარი, რომელიც დღეს დამეხმარება. მიდი მარი, დაიწყე. Wake it up to ash the dust. I wipe my brow and sweat my rust. I'm breathing in the chemicals. I'm thinking in a shape it all. I take it out of the prison bus. This is it, the apocalypse. I'm waking up, I feel leading my bones enough to make my system low. Welcome to the new age, to the new age. Welcome to the new age, to the new age. ნებული ვარ ეს ბიჭი როგორ უკრავს გიტარაზე. გოგოზე რო არაფერი ხვა რა კარგად ვიცი.